მე-19 საუკუნის ბოლო ქუთაისში აქტიური სამშენებლო საქმიანობით აღინიშნება, შენდება ბევრი ადმინისტრაციული და საზოგადოებრივი შენობა, რომელთა შორის ერთ-ერთი გამორჩეული იყო საოლქო სასამართლო. მისი მშენებლობა დაიწყო 1898 წელს და დასრულდა 1900 წელს. სასამართლო დგას დღევანდელი ნიუპორტის ქუჩის ბოლოში, მდინარე რიონის პირას და მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ძველი ქალაქის განაშენიანებაში. ამჟამად შენობაში განთავსებულია ქუთაისის სააპელაციო სასამართლო. შენობა დააპროექტა არქიტექტორმა ალექსანდრ შიმკევიჩმა, ეს იყო საქართველოში მოღვაწე, წარმატებული პოლონელი არქიტექტორი, რომელსაც არაერთი პროექტია განხორციელებული პირველ რიგში თბილისში. საინტერესოა, რომ ქუთაისზე რამდენიმე წლით ადრე მან დააპროექტა ასევე საოლქო სასამართლო შენობა თბილისში, ახლანდელი ძმების ზუბალაშვილების ქუჩაზე. არქიტექტურული თვალსაზრისით ქუთაისის საოლქო სასამართლო შენობა მე-19 საუკუნის ბოლოსთვის დამახასიათებელი რენესანსულ ბაროკული ეკლექტიზმის ნიმუშია. ის წარმოადგენს სამსართულიან წაგრძელებულ შენობას, გეგმით დაახლოებით ლათინური უს მოხაზულობისა. ფასადები მოპირკეთებული არის თეთრი კირქვით, კარგად სუფთად გათლილი ფილებით, რაც აძლიერებს მის გამომსახველობას. განსაკუთრებით აქტიურად არის გაფორმებული შენობის მთავარი ფასადი, აქ მას აუყვება ორი რიზალიტი, რომელთა შუაშიც არის მოქცეული ფასადის ცენტრალური ნაწილი. ამ ნაწილის ცენტრში არის ცალკე მოცულობად გამოყოფილი მომრგვალებული კუთხეებით მთავარი შესასვლელი შენობისა, რომელიც განსაკუთრებით უხვი შემკულობით გამოირჩევა. თაღოვანი კარი ორივე მხარეს ფლანკირებულია მაღალ კვარცხლბეკზე შემდგარი ტოსკანური სვეტებით, რომელზეც გადებულია კლასიკური ანტაბლემენტი, ტრიგლიფებით და მეტოპებით. მას აგვირგვინებს ვალუტებით გაფორმებული ფრონტონი, ესეთი ერთგვარი ბაროკული დეკორატიული ელემენტი. შესასვლელის ზემოთ ფასადის მთელ სიმაღლეს აუყვება დიდი ორდერის ორი კორინთული პილასტრი, რომელიც მოიცავს მეორე და მესამე სართულების მთელ სიმაღლეს. რიზალიტების გაფორმებაში ყურადღებას იპყრობს მეორე სართულის დონეზე გაკეთებული დეკორატიული ელემენტები, რომლებიც ჰერალდიკური ფარის მსგავს ელემენტებსაც შეიცავს და მათში კარის ერთ და მეორე მხარეს ჩაწერილია მშენებლობის დაწყებისა და დასრულების თარიღები. საფასადო გაფორმებაში ასევე გარკვეულ როლს თამაშობს რუსტიკისა და გლუვი სიფტყის კონტრასტის ხატრული ეფექტი. რუსტირებულია მთლიანად პირველი სართული, შენობის კუთხეები და რიზალიტების კიდეები. ზემოდან შენობას აგვირგვინებს ძლიერ გამოწეული პროფილირებული კარნიზი. სასამართლო შენობის ინტერიერის განსაკუთრებულ ღირსებას წარმოადგენს ძალიან ვრცელი ფოიეები სამსავე სართულზე, რომლებიც ჯვაროვანი კამარებით არის გადახურული. მეორე და მესამე სართულებზე ფოიეების ორ მხარეს განლაგებულია სტომათა დარბაზები, რომლებიც გვიანდელი რემონტების შედეგად ძლიერ სახეცვლილია.